მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა და ეს ჩემი არხი ორქიდეების შესახებ YouTube-ზე. მეგობრებო, მინდა შემოგთავაზოთ ვიდეოთა სერია, სადაც არათუ მთლიანი ორქიდეა, არამედ არც ერთი მისი შემადგენელი ნაწილი, არც ფოთოლი, არც ღერო, არც ფესვი და არც ყვავილი არ გამოჩნდება. ცოტა უცნაურად შეიძლება ჟღერს, მაგრამ ასე გადავწყვიტე და ვთვლი, რომ ეს იქნება სახალისო და არც თუ ისე აზრს მოკლებული. და როგორც ხედავთ ახლა თქვენ კადრზე ჩანს ყუთი სკივრი, ასე რომ ვთქვა, და ჩემს ვიდეოთა სერიას დავარქმევ ასე: ორქიდეომანების სკივრი. და მინდა გაგიმხილოთ, რომ მე პირადად სამი ასეთი სკივრი მაქვს და შესაბამისად სამი ვიდეოს გადაღებას ვაპირებ, გეკმაო, ნუ სხვადასხვა დროს იქნება და სხვადასხვა შინაარსის, რა თქმა უნდა. მაშ ასე წარმოგიდგენთ ჩემს პირველ სკივრს. ვიდეოს შექმნის იდეა მოვიდა უცბად, მორიგი პროცედურის შემდეგ, რომ დავფიქრდი რა მჭირდებოდა, კიდევ უცბად მივხვდი, რომ კარგია, რომ ეს ყველაფერი ერთ ადგილას მაქვს თამოყრილი და არ მჭირდება ძებნა და განსაკუთრებული ძალისხმევა. ამიტომ გადავწყვიტე, შემექმნა ესეთი ვიდეოების სერია და ეს არის ჩემი პირველი სკივრი. რაც შეეხება თემატიკას, აქაც ფიქრობდი, როგორ შეიძლებოდა დამელაგებინა. მაქვს სამი სკივრი, გაგიმხელთ, რომ მაქვს სამი სკივრი და ეს არის ჩემი სკივრი ნომერი 1, ნივთების სკივრი. ნივთები, რომელიც აუცილებელია ორქიდეების მოვლისათვის, როდესაც ჩვენ რაღაც გარკვეულ პროცედურებს ვატარებთ, ეს იქნება მორწყვა, გაწმენდა, დამუშავება თუ ასე შემდეგ, რომ ხელთ ქონდეს ყველაფერი ერთად, რომ არ მოგვიწიოს მერე ძებნა ნეტა სადრა გვიდევს. ნივთების თანმიმდევრობის წარმოდგენისასაც ფიქრობდი რაიმე რაღაც კლასიფიკატორის მიხედვით დამელაგებინა, მაგრამ ვერაფერი საინტერესო ვერ მოვიფიქრე. ამიტომ თქვენთან ერთად გავხსნი ახლა ჩემს სკივრს და იქიდან გამომდინარე, თუ რა მომხდება ხელში და ვეცდები რაღაცნაირად თანმიმდევრობით ამოვიღო ეს ნივთები, წარმოგიდგენთ, რაში გამოიყენება, რატო გამოიყენება და რამდენად აუცილებელია ამა თუ იმ ნივთის ქონა. ანუ მეგობრებო, ეს არის ვიდეო ნომერი 1, ნივთების სკივრი და აქ არის მხოლოდ წარმოდგენილი ის ნივთები, რომელიც გჭირდება ორქიდეების მოვლისას. შეიძლება აღმოჩნდეს, რომ რაღაც ნივთი დამავიწყდა, თქვენ იმედი მაქვს, თუ რამე დამავიწყდა დამიკომენტარეთ. როგორც ყოველთვის შემოგთავაზებთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, ქვედა მარჯვენა კუთხეში დაახლოებით, აი აქ იქნება წითლად სიტყვა subscribe ან ნებისმიერ სხვა ენაზე. მხოლოდ ერთხელ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ შეგიძლიათ დააჭიროთ და ასევე დააჭიროთ ზარს და თქვენთვის ხელმისაწვდომი გახდება YouTube-ი, შეგატყობინებთ, რომ დაიდო მორიგი ვიდეო, თქვა თუ დაინტერესდებით რა შემადგენლობის არის ჩემი სკივრი ნომერი 2. მაშ ასე გუბრუნდები ჩემს პირველ სკივრს და ვიწყებ ამ სკივრის ამოლაგებას. დავიწყოთ სკივრის ამოლაგება და ის, რაც თვალში გვხვდება, ეს არის მაკრატელი. მაშ ასე, ჩვეულებრივი საკანცელარიო ან საოჯახო მაკრატელი. სასურველია, რომ იყოს ბასრი, კარგად მჭრელი და მაკრატელს რაში ვიყენებთ? როდესაც გჭირდება ჩვენ საყვავილე ღეროს მოჭრა, ყველაზე ხშირად ვაჭრით ხოლმე საყვავილე ღეროს, იმედია, ფესვი ან ფოთოლი, მაშინ გჭირდება ეს მაკრატელი და აუცილებელია მაკრატელის დადეზინფიცირება სპირტით, სააფთიაქო სპირტით, მაღალპროცენტიანი ან პერეკისით, ნუ სააფთიაქო 3%-იანი. ნუ ახლა შემთხვევით, ესე რომ ვთქვათ, მეორე სკივრის შემადგენლობა გამომემხილა, შემომემხილა სააფთიაქო სპირტი და პერეკისი ამ სკივრის შემადგენლობაში არ შედის. ანუ მაგრატელი. ასევე მჭრელ საშუალებებად ჩვენ შეგვიძლია მივიჩნიოთ და გამოვიყენოთ, ესეც არის საკანცელარიო დანა, დიდს გაჩვენებთ. საკმაოდ ბასრი, მჭრელი, საკმაოდ მოხერხებული, განსაკუთრებით კარგი იქნება ამის გამოყენება საყვავილე ღეროს მოჭრის დროს, იმიტომ მართლა ბასრია და ფრთხილად, რა თქმა უნდა, და როგორც მაკრატელი ამ საკანცელარიო დანასაც სჭირდება დადეზინფიცირება. Так, შემდეგ აქ ხედავთ ხელთათმანებს. ეს არის ხელთათმანები, რომელიც გვჭირდება აუცილებლად, როდესაც ჩვენ ვამუშავებთ ჩვენს მცენარეებს სხვადასხვა პრეპარატებით, სასუქებით თუ სტიმულატორებით. რაში მდგომარეობს თემა?
თემა ის არის, რომ ის რაც სასარგებლოა მცენარისათვის და სხვადასხვა ვიდეოებში ამის შესახებ ვამბობ ხოლმე, არ ნიშნავს იმას, რომ სასარგებლოა ადამიანისთვისაც. ადამიანები სხვადასხვანაირები არსებობენ და სხვადასხვა რეაქცია შეიძლება ჰქონდეთ პრეპარატებზე. ყველაზე ხშირი რაც შეიძლება მოყვეს ორქიდეების სასუქების სტიმულატორებისა და სხვადასხვა ფუნგიციდების, პესტიციდების გამოყენებას, ეს არის ალერგიული რეაქციები. ალერგიული რეაქციები კანზე შეიძლება იყოს სიწითლე, მით უმეტეს შეიძლება რაღაც პატარა ნაკაწრი კონდეს და ეს ნაკაწრი აი მაგათ ახლა ეს ჩემი კატის თამაშის შედეგია და გაღიზიანდეს ამ ჭრილობაში შევიდეს ეს ქიმიური საშუალება და ამან გამოიწვიოს გარკვეული ალერგიული რეაქციები. ან თუნდაც კანზე. და ყველაზე ხშირად რაც არის საფრთხე, ეს არის ალერგიული რეაქცია რესპირატორული გზების, სასუნთქი გზების და აქვე ხელთათმანებთან ერთად წყვილად როგორც წესი მოდის ხოლმე აი ესეთი ნიღაბი. ეს ჩვეულებრივი საფრთხე აქვს ნიღაბია, ხელმისაწვდომი და უფრო სერიოზული დამუშავების შემთხვევაში, შესაძაც ეს მასობრივი მასშტაბური შეწამლა მიმდინარეობს, ეს რესპირატორიც კი არ არის საკმარისი. ეს სასურველია მეგობრებო, რომ გავითვალისწინოთ. თუ ჩვენ მაგალითად ასეთი ხელთათმანები არ გვაქვს, ასევე აი ჩემს კივში ყოველ შემთხვევაში მიდის ეს არის ჩვეულებრივი ხელთათმანი, რომელიც მოყვება ხოლმე თმის შეღების საშუალებებს. ესეც გამოდგება უბრალოდ რაც შეეხება სიმყარეს, რა თქმა უნდა ეს ხელთათმანი უფრო მყარია და უფრო გამძლეა. ერთი წვილი ხელთათმანების და ერთი ცალი რესპირატორი საკმარისი არ არის, მე ბევრი მაქვს, იმიტომ რომ ყოველი დამუშავების შემდეგ აუცილებელია ეს ყველაფერი მოიხსნათ და გადავყაროთ. არ ექვემდებარება მეგობრებო მეორეჯერ გამოყენებას. ეს არის აუცილებელი, რომ დავიმახსოვროთ. ჩვენი ნება ვიხმართ თუ არ ვიხმართ, მაგრამ არსებობს გარკვეული რისკები და საფრთხეები, პრეპარატების სხვადასხვა რისკები შემცველია და ეს უნდა გვახსოვდეს. ვაგრძელებ მოლაგებას და ცეხლა თვალში გვხვდება ეს არის ესეთი სტიკერი, რომელსაც როგორც წესი ხმარობენ ხოლმე, რომ ფასი დააწერონ, მაგრამ მე აქ ფასის დასაწერად ამას არ ხმარობ. მე როდესაც განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ვყიდულობ ესეთ ორქიდეას, რომელსაც დახმარება სჭირდება, ვაწერ ხოლმე თარიღს, ან როდესაც ვახდენ რაიმე პრეპარატი დამუშავებას, ვაწერ ხოლმე თარიღს, ამიტომ აი ეს სტიკერი მოდის წვრილად საწერ კალმებთან. სულ ერთი არაფერია ეს კალამი. თავარია წერდეს და ვაწერ ხოლმე და სხვადასხვა ვიდეოებში თუ შეგიმჩნევიათ, აწერია როგორც წესი თარიღი, როდის მოხდა ან დამუშავება, ან შეძენა, ან გადარგვა. ეს იმიტომ რომ რაღაცნაირად ჩემთვისაც ინფორმატიულია და პრინციპში ვაკვირდები ხოლმე განსაკუთრებით პრეპარატების გამოყენების შემთხვევაში, დროს რა დრო სჭირდება ამა თუ იმ პროცედურას. და ჩემთვის ეს კარგიც არის, რადგან არ მავიწყდება და შემდეგ ვითვალისწინებ, რომ სხვა ორქიდეის დამუშავებისას რაღაც გარკვეული მოლოდინები, ცრუმოლოდინები არ შემეკვნას და ნუ ვიცოდე რა პერიოდი სჭირდება ამა თუ იმ პროცედურას. შემდეგი, რაც ასევე დიდია, ეს არის სკრეპები, ფერად-ფერადი და სკრეპებთან ერთად აი ესეთ კრაფჩიკებს, ეს ვიცით რა არის. ძალიან ბევრ ორქიდეას მომაყვება. პრინციპში ამას მარტო ორქიდეებისთვის არა, თმისთვისაც ხმარობენ, ცალკე ციყიდება, მაგრამ ის რაც განასხვავებს ამ ორქიდეებზე დამაგრებულ ამ კრაფჩიკებს ცალკე გაყიდვაში ყოფი კრაფჩიკებისაგან, ეს არის დიამეტრი. აი დააკვირდით, ეს უნდა იყოს საკმაოდ დიდი, რადგან ამაში უნდა მოექცეს როგორც ჯოხი, ასევე უნდა მოექცეს თვითონ ორქიდეის საყვავილე ღერო. ამიტომ, როდესაც ჩვენ ამას დამატებით შევიძენთ, ეს ამბავი უნდა გავითვალისწინოთ, რომ არ მოეწეწკვოს მწვანე ნორჩი საყვავილე ღერო აი ამ კრაფჩიკში, რადგან ეს შეფერხებას გამოიწვევს ზრდაში და გააფუჭებს. აი ამისათვის ხანდახან ეს ცალკე არ იყინება ხოლმე და მე ვიყენებ სკრეპებს, არა მხოლოდ საყვავილე ღეროს იმაგრებისათვის, ზეფერადი საკანცელარიო სკრეპები მაქვს, არა მხოლოდ ყავილების დამაგრებისათვის, არამედ ამ ყავილებს ვამაგრებ სადგამზეც, რომ არ გადმომივარდეს ესეთი შემთხვევაც მქონდა.
ეს არის კრეპები, საკანცელარიო ფერად-ფერადი. თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ უფერულიც და ძალიან კარგია საყვავილე ღეროს დამაგრებისათვის, რადგან აი ამისი მართვა უკვე დიამეტრის თავისუფლად შეიძლება. და ერთ-ერთ ვიდეოში მე კიდევაც ახსენი, რაში გამოვიყენებ ამ სკრეპებს. ანუ სიგძეში შეგვიძლია ორი ერთმანეთს გადავაბა და საკმაოდ უფრო მოსახერხებელია მაგალითად ვიდრე აი ეს კრაფჩიკი და პლუს ამას იქიდან გამომდინარე რომ ამისი დიამეტრის გაზდა ჩვენ თვითონ შეგვიძლია თქვა მოუხაროთ ისე როგორც გაგვეხარდება რისკი რომ საყვავილე ღერო მოეწეწკვება ან თქვა და აქ შეაფერხებს გაიჭედება არის საკმაოდ დაბალი ეს რომ კარგი იქნება თუ საკანცელარიო სკრეპებიც გვექნება ორქიდეების ნივთების სკირში. ის რამაც ახლა თქვენი გაკვირვება შეიძლება გამოიწვიოს არის საათიაქო შპრიცი. ეს არის კონკრეტულ შემთხვევაში 5 მილიგრამიანი და მას მე ვიყენებ იმისათვის რომ ავრწყა ესა თუ ის ნივთიერება, მაგალითად თუ მჭირდება 1 მილიგრამი, 2 მილიგრამი, 3 მილიგრამი, როგორ მოახდინო მილიგრამების არწყვა. აქ შეიძლება იყოს უფრო სქელი კონსისტენციისათვის შპრიცი, რომელსაც ეს თავი ექნება უფრო მოსახერხებელი, თხელი და ნემსიც. ნემსი ძალიან ბევრ ამაში მჭირდება, მეგობრებო. ჩვეულებრივი საკრავი ნემსი შეიძლება გამოვიყენოთ და მე ვიყენებ ამას. უფრო ბასრი წვერი აქვს. და პლუს ამას ესე დაკონსერვებულად შეიძლება შენახვა, რადგან მოყვება თავისი ესეთი პლასტმასის ყუთი ვით კონტეინერი, რო ვთქვათ. ამ ყველაფერს რა თქმა უნდა აქტიურად ვიყენებ. ეს შვილიკოების გამოსაყვანად კარგი რამეა. გელის წასასმელად, ხო რა შეხება შპრიცი, როგორც თქვი, იმისათვის რომ სწორი პროპორციები დავიჭიროთ, ძალიან კარგი რამ არის სამედიცინო შპრიცი. შემდეგ რამოდენიმე ნივთი კომბინაციაში მოდის. ეს არის ბამბა, ბამბის ტამპონი, სტერილური და ჩხილები. ამ ნივთების ახსნა განმარტება, ნუ მნიშვნელობა, გინდა ჰიგიენური ესეთი ბამბის ტამპონის, გინდა ჩვეულებრივი ბამბის დიდად საჭირო არ არის. ვწმენთ ფოთლებს, ვასუფთავებთ, ვაშრობთ, განსაკუთრებით აი ეს კარგი რამეა. მე როგორც წესი ამას ვანაწევრებ ხოლმე, წეწავ ცოტას, ეხლა წარმოგიდგენთ რას გულისხმობ. აი ესე მაგალითად. და რაში მჭირდება ეს, როდესაც ორქიდეის გულში წყალი ჩადის, აი ესე ძალიან ნაზად ეს წვეტოს ვაკეთებ და ვყოფ, რომ ამოიშროს, ძალიან კარგად იშრობს ეს წყალს. ამავე დანიშნულების ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ხელსახოცი. ქაღალდის ხელსახოცი. ქაღალდის ხელსახოციც გამოიყენება თითქმის იმავე დანიშნულებისათვის. ანუ ამ შემთხვევაში ძალიან კარგია ეს წვეტი, რომელიც საკმაოდ კარგად ისრუტავს წყალს ეს დასველებულ ორქიდეის ფოთოლში, ანუ გულში ჩავასულებ და იღებს. ასევე ქაღალდის ხელსახოცი კარგია გასამშრალებლადაც. ჩვენ სცენარი შეგვიძლია დავდოთ ამ ხელსახოცზე და ეს ხელსახოცი კარგად იწოვს წყალს. კარგი საშუალებაა და შეგვიძლია აქტიურად გამოვიყენოთ. და აქვე მოქვს აი ესეთი ჩხირები ჩვეულებრივი, რომელიც გამოიყენება ასევე სხვადასხვა პრეპარატების წასასმელად, პრეპარატების და საშუალებების წასასმელად და დამუშავებისთვის ჩვენი მცენარეების. ვაგრძელებ და ის რაც შეიძლება იყოს უცნაური, ეს არის პარაფინის სანთელი, რომელიც წყვილად მოდის ასანთთან ან სანთებელასთან. პარაფინის სანთელს მე ვიყენებ რა შემთხვევაში, თუ მომიწია ისეთი საყვავილე ღეროს გადაჭრა, რომელიც არის მწვანე, პარაფინის სანთელი მეხმარება დავაკონსერვო გადაჭრის ადგილი. რა თქმა უნდა, შეიძლება ნახშირის გამოყენება, დანაყვა და მოპნევა, მაგრამ მე უბრალოდ გავითვალისწინე ერთ-ერთი ორქიდეომანის რჩევა, რომელიც აკონსერვებდა პარაფინით, ცხელი პარაფინით. რა თქმა უნდა, ყველაფერი ძალიან ფრთხილად უნდა გავაკეთოთ და ამ თავის მოქმედებას ხსნიდა იმით, რომ პარაფინი ხელს უწყობს დაკონსერვებას საყვავილე ღეროს თავის, გადაჭრილი თავის, რომ არ მოხდეს ღეროს შემდეგი გახმობა. მე ორჯერ გამოვიყენე
პარაფინის სანთელი, იმიტომ რომ სხვა შემთხვევებში ღეროები იყო გამხმარი და როდესაც ძირში ვაჭრი, ამის აუცილებლობა არც არის, ორჯერ გამოვიყენე და ორჯერვე, როგორ გითხრათ და კარგი შედეგი მაჩვენა და არ გახმა ჩემი საყვარელი ღერო. ეს შეიძლება დამთხოვა იყოს, მაგრამ მაინც კიდევ ეს ნივთები მილაგია. შემდეგი ხო, შემდეგი არის პიპეტი. პიპეტკა. ესე ძალიან კარგი საშუალება იმისათვის, რომ ავრცხა, თქვათ, თუ გვინდა რამოდენიმე წვეთის ჩასხურება სადმე. შპრიცი ამ შემთხვევისთვის ნაკლებად გამოდგება და ეს არის ესეთი კარგი, რომ წვეთების რაოდენობა კარგად დავთვალოთ. ესეც საკმაოდ გემრიელი საშუალება არწყვის ზომიერად და სწორად არწყვის წარმოებისათვის. კიდევ ჩხირები. თითქმის შეუცვლელი. ჯობია რომ ესეთ კონტეინერში გქონდეს. და შეუცვლელია, იმიტომ რომ აქვს ბასრი და წვრილი წვეტი და პატარა ადგილების დამუშავებისთვის ხანდახან აი ჩხირების ნაცვლად მე ვიყენებ აი ჩხირებს, ზედ ვახვევ ბამბას, აქედან აღებულ ბამბას. და პატარა მიუდგომელ ადგილებს ვამუშავებ ჩხირებით. ამის თვე თავის ძროზე ვაწარმოე დამტვერვა, შეგვიძლია სხვადასხვა პრეპარატების წასმა და ასე შემდეგ. ანუ ესეც საკმაოდ კარგი და გემრიელი რამ არის ორქიდეების მოვლისათვის. ცელოფანი, რომელიც შეგვიძლია ესე დავაკონსერვოთ სტერილურად სხვადასხვა რამ. მე მაგალითად გამოვიყენე და ჩამოვაფარე ჩემს სათესლე ორქიდეას. გავჭერი მართალი, მაგრამ ეს საკმაოდ კარგი რამეა. შეგვიძლია შევინახოთ სასუქები, გავაკეთოთ წარწერები, ნუ კონდეს ხელთ ყოველ შემთხვევაში და კიდევ ერთი ნუცნაური ნივთი. ამას მე გამოვიყენებ პულივიზატორის როლში, პატარა მოსახერხებელი, როგორც წესი სააფთიაქო პერეკის ვასხავ ხოლმე გაუზავებლად. აი ამ საშუალებაში მე უბრალოდ სხვა არ მაქვს, თქვენ შეგიძლია სხვა გამოიყენოთ და ეს თუ გამომადგება, თქვათ, ესეთი უფრო დელიკატური დამუშავებისთვის, სხვა პულივიზატორს, აი ამას ვიყენებ შესხურებისთვის. თვითონ თავი მინდა განახოთ, საინტერესოა ეს თავი. ეს თავი ამ პულივიზატორის არ არის, ეს არის სხვა რამის და შეხედეთ, თქვენც მინდა გირჩიოთ. ამ პულვიზატორს ასე ესეთი რეგულატორი ესე იკეტება და ესე გადაყავს სხვადასხვა რეჟიმებზე. მიაქციეთ ყურადღება ნახატებს. ეს არის წვრილი ნაკადი, ეს არის გაფანტული ნაკადი. ორივე ნაკადს გადასარევად გამოვიყენებ და ესეთი რაღაცა როგორ გითხრათ, საყოფაცხოვრებო ქიმიის საშუალებებს მოყვებათ ხოლმე. კარგად გარეცხეთ და ძალიან მაგარი რამეა. აი თუ გამოიყენებთ, ნახავთ. ანუ სხვადასხვა რეჟიმები აქვს ამ პულივიზატორს. კიდევ ბუნებრივია, ამის ყველაფერი არ თავდება. ის რაც არეტევას კივში, ჩეულებრივი ქილა, რომელშიც წყალზე ვამყოფებ ხოლმე ჩემ ორქიდეებს და ესეთი პლასტმასის დაჭრილი თავსახური. ყოველ შემთხვევაში მაქვს დარეზერვებული. ეს არის რისი თქმაც მინდოდა, ყველა ის ნივთი, რომელიც ჩალაგებულია ჩემი ნივთების კირში და ასევე აღსენი და მოკლედ მოგიყევით რა და როგორ უნდა გამოვიყენოთ. არ არის გამორიცხული, რომ არსებობს ნივთი, რომელიც დამავიწყდა, რომელიც აუცილებელია, რომ ამ სკეპში განთავსდეს და მე უბრალოდ მისი არსებობის შესახებ არ ვიცი, ან დამავიწყდა. თქვენი იმედი მაქვს, რომ დამიკომენტარებთ და გამიზიარებთ თქვენს გამოცდილებას, ან თუ თქვენს გაქვთ ანალოგიური სკივრი, გაგვიზიარებთ თქვენი სკივრის შემადგენლობას თუ რა და რატომ გილაგიათ ამ სკივში. მე იმედი მაქვს, რომ ეს ვიდეო თქვენთვის იყო სასარგებლო, ინფორმატიული. თუ მოგეწონა, დამილაიქეთ, დამიკომენტარეთ, თუ არ მოგეწონათ, დისლაიქი გამიწერეთ, გამიკეთეთ. ასევე შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი არხი ქვედა, აი აქ მარჯვენა კუთხეში იქნება წითლად სიტყვა subscribe და ზარის სიმბოლო. ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ არის საკმარისი, რომ დააჭიროთ ამ სიტყვას და ეს ნიშნავს იმას, რომ ყოველი შემდგომი ვიდეო, როდესაც აიტვირთება YouTube-ი ამის შესახებ, გაცნობებთ, რომ აი არის ახალი ვიდეო და თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ ამ ვიდეოს. შემდეგი ვიდეო იქნება ასე რომ ვთქვათ, პრეპარატების სკივრზე.
და მე მგონი ისეც საინტერესო გამომივა. ასე რომ გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება, ამ კონკრეტულ შემთხვევაში აუცილებელი ნივთების ნუსხა და დანიშნულება და ასე ერთმანეთის დახმარებით სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.